მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რეგიონის დღის მთავარ ამბებს. ახალციხეში მდინარე ფოცხოვის ნაპირს ამაგრიდან მიმდებარედ საავტომობილო გზა დაზიანებულია, თუმცა ახალციხის მუნიციპალიტეტის მერი ვარლამ ციკლაური ამბობს, რომ 2026 წელს მისი რეაბილიტაცია არ იგეგმება და დაზიანებული ნაპირსამაგრი მოსახლეობას საფრთხეს არ უქმნის. ვნახოთ სიუჟეტი. ახალციხეში მდინარე ფოცხოვის მიმდებარედ ნაპირსამაგრი დაზიანებულია. როგორც კადრებში ხედავთ, ბეტონის მასა, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში ნაპირს ამაგრებდა, ახლა ჩამოშლილია და ნარჩენები წყალში ყრია. ადგილობრივები საფრთხეზე საუბრობენ, თუმცა ახალციხის მერი ვარლამ ციკლაური აცხადებს, რომ დაზიანება მოსახლეობისთვის საფრთხის შემცველი არ არის. ამ ეტაპზე მოსახლეობას საფრთხეს არ უქმნის ეგ ადგილი. თუმცა გასაკეთებელია, უბრალოდ არის გარკვეულ დიდ თანხებზე არის საუბარი საკმაოდ. ამ ტერიტორიაზე პრობლემას მხოლოდ მდინარის დაზიანებული ნაპირსამაგრი არ წარმოადგენს. წლებია დაზიანებულია საავტომობილო გზაც, რომელიც პირველი საჯარო სკოლის გასწვრივ გადის. ჩვენმა რედაქციამ ეს კადრები 20 ნოემბერს გადაიღო. როგორც კადრებში ხედავთ, საავტომობილო გზა ნაწილობრივ მოწესრიგებულია, თუმცა მონაკვეთზე ასფალტი კვლავ არ არის დაგებული. დაზიანებული გზის მოწესრიგების მოთხოვნით მოქალაქეები სოციალურ ქსელში აქტიურად წერენ. თუ საშუალება და შესაძლებლობა არის, იქნებ დაპროექტების ტენდერი მაინც გამოაცხადოთ ნომერ პირველი საშუალო სკოლის მიმდებარე გზის ასფალტის ან ბეტონის საფარის მოწყობისთვის. წერს ერთ-ერთი ადგილობრივი. მოსახლეობის მოთხოვნის და დაზიანებული ინფრასტრუქტურის მიუხედავად, მერია არც გზის რეაბილიტაციას და არც ნაპირსამაგრის მოწყობას 2026 წელს არ გეგმავს. ამის შესახებ მერმა ვარლამ ციკლაურმა 2026 წლის ბიუჯეტის საჯარო განხილვის დროს ჩვენს რედაქციას უთხრა. მას რეაბილიტაციის კონკრეტული თარიღი არ დაუსახელებია. მერი ვარლამ ციკლაური ამბობს, რომ მათი ერთ-ერთი აიპი მიმდებარე ტერიტორიაზე გადავიდა, რის გამოც ტერიტორია მოხრეშეს, რადგან ტრანსპორტს გადაადგილების დროს პრობლემები არ შექმნოდა. მომავალ წელს არ იგეგმება ამის რეაბილიტაცია, იმიტომ რომ გარკვეულ დიდ, ძალიან საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, რადგან ნაპირსამაგრის სამუშაოები არის ჩასატარებელი და ასე შემდეგ. თუმცა სამომავლოდ განვიხილავთ. ეს სამუშაოები ჩვენი ხარჯით განვახორციელეთ, მოიხრეშა მიმდებარე ტერიტორია, რადგან მოგეხსენებათ სერვის ჯგუფის თანამშრომლები გადავიდნენ ზუსტად მაგ ტერიტორიაზე, ახალ ადგილზე აგრძელებენ მუშაობას და ტრანსპორტს გადაადგილებისათვის რომ პრობლემები არ შეექმნას, ეს ადგილი მოიხრეშა. ეს არ არის ერთადერთი საავტომობილო გზა, რომელიც დაზიანებულია. მსგავსი ვითარებაა მუნიციპალიტეტში არსებული საავტომობილო გზების 80%-ზე. ახალციხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით, მუნიციპალიტეტის გზების მხოლოდ 20%-ია რეაბილიტირებული. ამავე დოკუმენტის მიხედვით, საგზაო ინფრასტრუქტურისთვის 2 230 000 ლარის დახარჯვა იგეგმება, თუმცა კონკრეტულად რომელი გზების მოწყობა იგეგმება ბიუჯეტის პროექტში მითითებული არ არის. სწორედ ბიუჯეტის პროექტის უფრო მეტად გამჭვირვალეობის ინიციატივით გამოვიდა ძლიერი საქართველოს დეპუტატი ახალციხის საკრებულოში ჯუმბერ ინასარიძე. პასუხად ახალციხის მერის მოადგილემ ნოდარ ტატალიშვილმა დეპუტატს საჯარო ინფორმაციის გამოთხოვისკენ მოუწოდა. მოადგილის მსგავსად იგივე შინაარსის კომენტარი გააკეთა ჩვენს რედაქციასთან ახალციხის მერმა ვარლამ ციკლაურმა კითხვაზე, არის თუ არა ბიუჯეტი მოსახლეობისთვის გამჭვირვალე. მმართველობის ხარჯები მერია კვლევ საკრებულო, ხო? რატო არ ვიშიფრავთ ამას? სატრანსპორტო ხარჯი რამდენია? სახელფასო ხარჯი რამდენია? გაინტერესებთ რა მოგეტოვებთ ინფორმაცია და მოგაწვდით, ეხლა მე რაღაცას არ არის. რატო რაღაცნაირად რო გაშიფროთ? ესე მოგეწოდებათ ინფორმაცია ტოტალურად, სად მიემართება ეს თანხები. ჩვენ გვქონდა 2026 წლის ბიუჯეტის საჯარო განხილვა. გამჭვირვალე რომ არ ყოფილიყო, საჯარო განხილვას ბუნებრივია ვერ მოეწყობოდა. ნებისმიერ ადამიანს და ვისაც შესაძლებლობა აქვს, მათ შორის თქვენც მედიის წარმომადგენლებს, შეგიძლიათ რომ მოგვმართოთ წერილობით და უფრო კონკრეტულად თუ რამე გაინტერესებთ, გაგცემთ პასუხს. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენ ვებ და Facebook გვერდს. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე.